თბილისი, ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკის საქართველოს დედაქალაქი. ბავშვები ყავს, გაჩერდეთ, არა. ან გამგებელი რო ხარ, მომისმინე, რატო არ იცოდი აქამდე რომ შუქი არ იყო? არ გაინტერესებდა შენი რაიონი. დიდი ღომში არ არის, ესევე არ არის სხვა რაიონი. კარგი რა, კარგით რა, როგორ არ არის? People in general lost the hope. ხალხს იმედი აქვს დაკარგული. And electricity is very much იმედი კი ადამიანისთვის სინათლესთან ასოცირდება. It's difficult to understand for people who are ცივილიზებული სამყაროსთვის გასაგებია, რამდენი რამ არის შუქზე დამოკიდებული. How much depends on electricity. შუქის ჩაქრობა ადამიანზე It's something very დამთრგუნველად მოქმედებს. oppressing or ის თავს დაუძველად გრძნობს. when light goes off. 1991 წელს საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკამ დამოუკიდებლობა გამოაცხადა. სულ მალე საბჭოთა კავშირი დაიშალა. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველოში სამოქალაქო ომი და ეკონომიკური ნგრევაა. 1999 წლის იანვარში ამერიკულმა საერთაშორისო AES კორპორაციამ საქართველოში კომპანია თელასი შეიძინა. მოსახლეობას იმედი გაუჩნდა, რომ AES თელასი შუქით მათ მომარაგებას შეძლებს. ელო. თელასი? თელასი მომიჯ. გაუნათებელი სინათლე. პოლ დევლინის ფილმი. თელასი. What happened then? Just went out when you called? ამ წუთში ჩაქრა. დიახ. შეხედე, სრული სიბნელეა. წყვდიადი. Heart of darkness. If you don't have power, it means that you are hungry. როცა შუქი არა გაქვს, თითქოს ხშირად გცივა. And you're in the dark. No information. ინფორმაციას ვერ იღებ, თითქოს მკვდარი ხარ. It's like being dead. I feel humiliated. პირადად მე თავს დამცირებულად ვგრძნობ, ეს იგივეა. I feel like as if somebody სილა გამარტყას ვიღაცამ. How say, slapped on my face or so. If you don't have any electricity, then when you go როცა უშუქობას გამოცდი და სადმე შუქი დახვდება, მეტი სიამოვნება წარმოუდგენელია. Satisfying things that you can imagine. Welcome to კეთილი იყოს თქვენი მომზანება თბილისში. It's big city. You just look at თბილისი დიდი ქალაქია. აქ 370,000 აბონენტია. შეხედეთ რამდენი საქმეა გასაკეთებელი. თითოეული ანთებული ნათურა თვითონ მომხმარებელია. თუ ვინმეს შუქი არ აქვს, ცდილობს საიდანვე დენი გადმოიყვანოს. მეზობლისგან, ჯიხურებიდან, ნებისმიერი უახლოესი წყაროდან. მგონი ჩვენი მომხმარებლების 40%-ს არალეგალური დენი აქვს. აი ამოიქალე, ცუდი ქალი არა ვარ, მაგრამ თარობას პარავ, შენ კი არა, შენც გაქვს ლევის სახლში. ეხლა ნერვები არ მომიშალო შენ გენაცვალე. არ ხარ, მაშინ ჩაქვიჩი. So this bill is from ეს AES თელასის ქვითარია. This bill is the most დღეს ის ყველაზე საშიში შეტყობინებაა. nowadays. გადასახდელია 96 ლარი. ბევრ გაჭირვებულ ადამიანს შუქს გადაუხდელობის გამო უთიშავენ. ამაზე დამთრგუნველი არაფერია. საბჭოთა პერიოდში გაზის, ელექტრობისა და წყლის ფულს ძირითადად სახელმწიფო იხდიდა. ახლა ხალხმა უნდა გაიგოს, რომ ყველაფერში ფულია გადასახდელი. ამ ხალხს ფულის გადახდა არსებს. And they don't want to pay. Last month, გასულ თვეში AES თელასში გადასახადის მხოლოდ 10% შემოვიდა. მომხმარებელმა 90% არ იხდის. დავიფიცე, რომ თმას არ შევიჭრი, ვიდრე გადახდა 50%-ს არ მიაღწევს. ეს სისტემა ფეხზე რომ დადგეს და პრობლემა მოგვარდეს, ფულის გადახდა არის საჭირო. როცა ამერიკელები მოვიდნენ, ყველა ელოდა, რომ დაუღუნებლივ 24 საათიან შუქს მიიღებდნენ. AES კორპორაცია მსოფლიოს უდიდესი დამოუკიდებელი ელექტროკომპანიაა. მსოფლიოს 33 ქვეყანაში 40 ბილიონი დოლარის ქონებას ფლობს. We've chosen as our purpose to steward the resources we've been given. AES-მა მსოფლიო უსაფრთხო, სუფთა და სანდო ელექტრობით უნდა უზრუნველყოს. Why AES exists. ეს შეშლილი და გულუბრწყვილო უცხოელები საქართველოში ფულის გასაკეთებლად ჩამოდიან. აზრზე არა ვართ, რას ვეჩეხებით? აქ ყველაფერი სხვაგვარად მუშაობს. AES-მა თბილისის ენერგოგამანაწილებელი კომპანია თელასი 35 მილიონ დოლარად იყიდა. 16 თვის მუშაობის შემდეგ AES თელასი ყოველ დღე 120 000 ამერიკულ დოლარს კარგავს. დიღომში, სადაც ჩვენ ვმუშაობთ, 30-40 000 მცხოვრებია, აბონენტი 11 000. გაფრიცხველიანების სისტემა აქ მთლიანად განახლებულია. ჩვენ დავალიანების ამოღების მკაცრ სისტემას ვქმნით. დენი გაეთიშება ყველას, ვისაც დავალიანება აქვს. დღეიდან მოხმარებლების გათიშვა დავიწყეთ. დაახლოებით 600 მოხმარებელი გაითიშა. მოხმარებელთა 90%-ს იგებ ბედი ელის. ამ შემთხვევაში ხალხი ქუჩაში გამოვა, სწორედ ეს გვაწუხებს. არაფერიც არ მქონდა, კი, გიორგი მეწყერი და ვზივართ უტელევიზოროდ უიმიზოთ, ამათ რა ენაღლება და ამერიკელებს შუქიან იყალიან და იხდიან და ყველაფერ და ჩვენ ტელევიზორში მუღან გატარებენ და ყველან. Can you imagine what's going to happen? წარმოიდგინეთ დღეს და ხვალ დიღმის ოფისში რა მოხდება. ახლა იმაში სწორი მოდი. დენი არ არის, რაღაც Before, in Soviet Union, people საბჭოთა დროს ხალხს სამსახური და ხელფასი ჰქონდა. and they were satisfied with their living. ახლა ყველაფერი დაენგრა. And they've lost their ხალხმა სამსახური დაკარგა. places, to work and nothing საწარმოები is აღარ working მუშაობს. now. Everybody is ხელფასები unemployed დაბალია, and their დაახლოებით salaries are very 30 ლარი low თვეში. and მომავლის now შიში they are გაგვიჩნდა. afraid of future. საერთოდ არა, სად არის შუქი გოგო? დაღამდება გამოვალ, გათენდება გამოვალ, დაღამდება სახლში ვარ. სად არის დენი? რომელ უბანში? თბილისში ვცხოვრობ, რა რომელ უბანში? შუქი არა გაქვს? საერთოდ ნუ არ მექნება შვილო რით გადავიდე. If we don't have ამბობს, რომ ძალიან ძვირია შუქის გადასახადი. ოღონდ გადამიღე და მაგარი ქიმე დავხარჯავ. He's inviting ღვინის us დასალევად to drink გეპატიჟებათ. some wine. It's better ელექტროენერგიის მიწოდებით უკმაყოფილოა. შედარებით გვაწვდიან. რაც ჩანს ქალო რა დამიყვებული შენ. ზამთარში მაინც არ იყო. აა ზამთარში კი არა შენ მომაცენო ზღვარზე რომ გავიყარ. კუჭაში დავჯდები ვაფშე. აქ პარკებიც აღარ გექნება ხვალზე. შენ იცი მაგ პარკებიც აღარ გექნება ხვალზე გაცა. თქვენ კუჭაში იქნება. ამერიკელების კი არა იმ რუსებს კოცნობ რა. Ah, he is pessimistic. თქვენ ხო პასუხეთ აბა რა გვაყოფ იცი რა რა იყო ლექსი რა იყო ადრე საძღარი გერმანია ჩვენ სამწუხაროდ შემოიჭრა და საძღარი ამერიკა ჩვენ სამწუხაროდ შემოიჭრა. სულ მალე დაგიპოვე. All their life. ეკითხება რატომ ამბობთ თითქოს კმაყოფილები ხართ. სულაც არ ვართ უკმაყოფილები. ამ ხალხს მთელი ცხოვრება ასწავლიდნენ, რომ ამერიკა და კაპიტალიზმი ცუდია. მაგის კრედიტები არ მინდა, კიდევ მაგის დოლარი, ვაფშე არ მინდა რა დოლარი. Georgia's been over. საქართველო ბევრჯერაა აუხსნეს. სპარსელები, თურქები, რუსები, მონღოლები, თემურლენგი საქართველოს უამრავი დამპყრობელი ანადგურებდა. The country which situates in such a ჩვენი ქვეყანა დასავლური ცივილიზებული ქვეყნებიდან remote მოშორებით მდებარეობს. modern civilization, western countries. საქართველო. Who are our neighbors? ვინ არიან ჩვენი მეზობლები? საკმაოდ აგრესიული თურქეთი, ეთნიკური და ადამიანის უფლებათა დაცვის უამრავი პრობლემით. Ethnic problems. So why Turkey we ასე რომ თურქეთიდან დადებითს ვერაფერ შეიძლება. More or less, I don't know. სომხეთი, რომელიც ჩვენსავით წუმპიშია. მას იგივე პრობლემები აქვს. ეკონომიკურად საქართველოზე მეტად იზოლირებულია. აზერბაიჯანს ნავთობის მეტი არაფერი აქვს. იქაც მაფიოზური კლანია სათავეში. იაფი ნავთობის გარდა სხვა სარგებელი არ გვექნება. და ჩრდილოეთით რუსეთი. ბრიყვი რუსეთი საკუთარი პრობლემებით და ჩეჩნეთის ომით. პოლიტიკურად მძიმე სიტუაციაში ვართ, რაც ეკონომიკაზეც გავლენას ახდენს. საქართველო ჩემთვის ნამდვილი აღმოჩენა იყო. საერთოდ კავკასიის შესახებ არაფერი მსმენოდა. აქ სამუშაოდ ჩამოვედი. ამ ქვეყნის ამოუხსნა საიდუმლოებაზე ვარ შეყვარებული. აქ მრავალი ეროვნების ხალხი ცხოვრობს. ნამდვილი ენობრივი ჯაჭვია. ქართველების გაგება იოლი არ არის. მათ აზროვნების წესს ღრმა ისტორიული ფესვები აქვს. მათი გაგება და წვდომა ხანგრძლივ მოგზაურობას გავს. ენაც რთულია, თითქოს ეროვნული შიფრიაო. გვაქვს ერთად, ერთნაირად. შეიძლება სხვანაირად იქნება, იმიტომ თქვენთან ფიდონის ლიდერები არ გაქვს და არ გინდა და კაია. I was born in London. მე ლონდონში დავიბადე. მოგზაურობა პატარაობიდანვე დავიწყე. ცენტრალურ ამერიკაში 4-5 წელი ვიცხოვრე. მივეჩვიე უცხოობის განცდას. თუ გინდა რომ თავი მკვიდრად იგრძნო იქ, სადაც ხარ, იქაურობას უნდა შეეთვისო. საერთოდ მსოფლიოს ყველა ერი მაინტერესებს. უკვე 4 წელია აქ ვარ. ვცდილობ აქაურობა კარგად გავიცნო. ენაც ვისწავლო. The best way to do that is to go and live places. გრძელი თმა ადამიანს რაღაცნაირად ახასიათებს. მის პიროვნებას რაღაცას მატებს. ჩემი ქალიშვილი გარდატეხის ასაკშია და გრძელი თმა მოსწონს. პირთით მას არ შეიჭრის, ვიდრე თელასში საქმე არ გამოკეთდება. მრიცხველები საკუთარი სახლზე დავამონტაჟეთ. თითო მონტაჟი $100 დაგვიჯდა. მრიცხველს მთავარი მისია აკისრია ჩვენსა და აბონენტებს შორის. თელასის წარმატების საფუძველი გამრიცხველიანებაა. თელასმა მთელი თბილისის გამრიცხველიანებისთვის კომპანია Black and Veatch-ს მიმართა. ახლა კვირაში 6000-მდე მრიცხველი მონტაჟდება. ეს იმდენად დიდი რაოდენობაა, რომ არ გვეგონა ამას თუ მივაღწევდით. მთელი თბილისის გასამრიცხველიანებლად AS თელასი მომავალში 60 მილიონ დოლარზე მეტს დახარჯავს. ეს დიდი დიღომია. აქ ჩანს, რის აშენებას აპირებდნენ. აი ეს ხდება, როცა რუსები საიდანღაც გადიან. აშკარაა, რომ საქართველოს თავისი მდებარეობის გამო სხვა რესპუბლიკებზე მეტად გაუჭირდა. უამრავი დაუმთავრებელი ნაგებობა დარჩა. აქ დევნილები ცხოვრობენ, ვისაც საცხოვრებელი არა აქვს. ალბათ იაფიც უჯდებათ. ხალხი თვითონებურად შესახლდა და დენი გაიყვანა. მთელი ეს გაყვანილობა არალეგალურია. აქ თანხების ამოღება შეუძლებელია. არც მრიცხველები არ არის, კაბელი გადახურებულია, იზოლაცია არ აქვს. ამას ხელს მოახლებთ. დენი დაგარტყამთ. ახლა ერთ-ერთ არალეგალურ ჯიხურში შევიხედოთ. ამაზე უარესი არაფერი მინახავს. კაბელები ყოველგვარი წესის გარეშეა გაყვანილი. აქ აშკარად რაღაც იცვის. ფრთხილად იყავით, ყველგან დენი გადის. იზოლაცია ყველგან დამდნარია. როცა მოვევედით, დაგვხვდა დამწვარი კაბელები. გათიშული ფაზები. ასეა გაყვანილი სადენები. ძიმძიმე ხიდია იზოლაციისთვის. ხელი არაფერს ახდნთ, ყველგან დენი გადის. ყველაზე გასაოცარი ის არის, რომ სისტემა მოქმედებს. დენის გასატარებლად ნებისმიერ რამეს იყენებენ, ტელეფონის კაბელებსაც კი. სადენი გახურებულია, ისმის როგორ იწვის. ტრანსფორმატორის კარიც სულ ღიაა. შეგნით ვერ შევალთ, შეიძლება ლითონზე ფეხი დავაბიჯოთ. ეს 6 კილოვატიანი მთავარი კამერაა. იატაკზე შეიძლება დენი გადიოდეს. არავითარი გარანტია არ არის. ნაბერწყლები ჩანს. მე იქ არ შევალ. მომბაძეთ. საკუთარ სიცოცხლეს ვუფრთხილდები. აქედანაა საჭირო მუშაობის დაწყება. დიდი საქმეა გასაკეთებელი. ეირ თელასის სარეკლამო რგოლი. როცა შუქი ქრება, ის ქალი თავს ძალიან საწყლად გრძნობს. მისთვის ტელევიზორი ყველაფერია. ის 87 წლისაა. პენსიას სულ რაღაც 12 ლარი აქვს. მეც სახლში თითქმის არ ვარ. მისი ერთადერთი ახლობელი და მეგობარი ტელევიზორია. ზამთარში, როცა შუქი 8 საათზე მოდის, ამ შუქს ისე ელოდება, როგორც რაღაც მნიშვნელოვანს ცხოვრებაში. I started to თავის გასამხნევებლად ალკოჰოლისმა დავიწყე. To be more happy. ხომ იცით, როგორც ხდება. საჭმელი გაქვთ, მუხარში ცეცხლიანთია. ცოტა ნაშრომი ხარ და საქმეც არაფერია. ჩემი ბინა სავსეა თანამედროვე ტექნიკით. High-tech, let's say, computer, კომპიუტერი, ფაქსი, ინტერნეტი. Internet, and it's strange. ყველაფერი გაქვს და ყველაფერი უქმად დგას. შუქი არ არის. Useless. დღეს ხაზების გადაჭრა დავიწყეთ. საჩივრები შემოვიდა. ამბობენ ქვითრები არასწორიაო. მომდიოდა აი ამ თანხით რა. ის ბორჩიკები ნუ არ დამამტვრე ნიკა. ნუ არიეთ და მეზობლები ნუ დაგვაწმენინეს ერთმანეთი. რომ მეზობლები ვერ გამოდიოდნენ და ვერ ველაპარაკეთ ის მე რომ ჩემი სოჩიკია მე მეორე ჩემი სოჩიკია. შეიძლება ამ როგორც თვალი არ გექნებათ, თვალი და ის სოჩიკი მე რომ მივიდე დღეს აქ. სოჩიკები ნორმალურად მოიყვანეთ. ნუ აღურდეთ და დაღურდეთ და მეზობლები ნუ დაგვაწმენინეთ ერთმანეთი. ყველაფრის თავმოყრისა და დალაგებისთვის სისტემაა საჭირო. გამოცდილი მენეჯერი გვჭირდება, რომელიც პერსონალს ასწავლის, სისტემას ვქმნით, ვავითარებთ, ვცდით. უზარმაზარი პროექტია, ამას ვერ გავაკეთებთ. They can't do that, you know. გავაკეთებთ, მაგრამ ხელშეწყობაა საჭირო. მაიკ, თუ ჩვენი მუშაობა მოგწონს, დაგვეხმარე. რაც ჩაფიქრებული გვაქვს, გაგვახორციელებინე. ეს ჩვენი საქმის მთავარი მაცვალია. თუ ეს პრობლემა არ გადაწყდა, ჩვენი აქ ყოფნა უაზრობაა. What are we doing here? Yeah? აქ ჩემი სახელი ყველამ იცის. რესტორანში ან ბარში შევდივარ, ვიღაცა ჩემს მაგივრად იხდის. ეს გარკვეულწილად მსიამოვნებს, მაგრამ მეორეს მხრივ თითქოს შოუში მონაწილეობ. ძნელია, როცა ხშირად ეკრანზე ხარ და ხალხი ვარსკვლავისავე თავი გვქონს. თელასს მაიკი მართავს, დიდი ზეწოლის ქვეშ მუშაობს. აქ დიდი თანხებია ჩადებული. It's a tough job. როცა მაიკმა თელასი შეიძინა, ქართველები ამბობდნენ: დაწყალი ბიჭი, აზრზე არ არის რაში გაებაო. ვიცნობ კი, სკოულია. მაიკ სკოული? დიახ, სკოული. იცნობთ მას? აბა რა ვიცნობ. I'm never conscious of it. ლაპარაკის დროს ეს წარბი ზევით ამდის. This eyebrow raises up. ამას ჩემი ნებით არ ვაკეთებ. თუ არა, ეს. ამაზე მულტფილმში ხუმრობენ. მაგიდაზე ვარტყამ ხელს და ვამბობ, კანცელარი დედაც. პული თუ არ იქნება, არც დენი იქნება. გამოურთეთ დენი. თან ეს წარბი ზევით გამირბის. ეს უკვე ცნობიერად ხდება. Habits. მართალია, მაგრამ ვუთხარ, რომ სამი ცოლი ვართ ოჯახში და სამთავე ინვალიდები. არავითარი შემოსავალი არა მაქვს. გამონაკლისი ხო შეიძლება? Can you make it I'm sorry, we can't. I'm sorry. ძალიან მწუხარ, მაგრამ იცი. ძალიან სრულს, ძალიან სრულს. Okay, thanks a lot. Shall we get going then, yeah? ღმერთმა ისე გაუმართლოს, როგორც ჩემს უმართლოს ღმერთმა, ღმერთმა. დღეს აღმოვაჩინეთ, რომ აბონენტის გადახდელი უამრავი ქვით აღრიცხული არ არის. გადახდილი თანხა თელასამდე არ მიდის. ეს ნიშნავს, რომ ფული ან მოლარემ ჩაიჯება, ან საპოსტო ბანკის ხალხმა, ან სხვა ვინმემ. The Salero and our computer. The amount of work for those დღეს რომ ვნახეთ, ის ქალები უზარმაზარ შრომას ეწევიან. მთელი ამ ვალების გადასინჯვა და შეჯერება, შემდეგ იმ კვითრების გზეროასლები, რომლებიც აღრიცხული არ არის. შემდეგ იმ გადახდილი და გაუტარებელი კვითრების კვალის მიგნება. ეს დიდი სამუშაოა. It's going to be impossible to manage. შეუძლებელიც კი. Just truly. შევალო არ გავიგებ რაღაც. So I am in charge. მე სამფასზიანი მოხმარებლისაგან ვაგროვებ გადასახადს. როგორიცაა ტელეანძა, ფაბრიკები, კომერციული მაღაზიები, supermarkets, everything გარდა მოსახლეობისა. Residential customers. The airport actually had a debt for აეროპორტს ჰქონდა ვალი. ჩვენ აეროპორტი გავთიშეთ. I got შემატყობინეს, რომ თვითმფრინავი ავიაქარხნის აეროდრომზე დაეშვებოდა. Manufacturer airport. როცა თვითმფრინავი დასაფრენად ემზადებოდა, შუქი გამოვურთეთ. Aeroplane was თვითმფრინავი 5 წუთში ჯდებოდა. For 5 minutes. გამოვერთეთ თუ არა, მაშინვე მოვარდნენ და ფული გადაიხადეს. Imagine they are paying როგორც კი გამორთავენ ფულს მაშინვე იხდიან. It means that they ესე იგი, შუქის გადასახდელი ფული ნამდვილად აქვთ. თუმცა სანამ არ დასჯი, არ გადაიხდიან. But anyway, you have to do this kind of stuff. It's disaster. ტელეანძაც გამორთე. უბედურებაა, როცა ასეთ ობიექტს გამორთავ. It's disaster. It shows ეს იმის მაჩვენებელია, რომ ქვეყანაში საქმე ცუდად არის. how bad the situation is in this country. Maybe ალბათ კორუფციის ბრალია. Maybe it happened because შეიძლება ხალხი მიეჩვია დავალიანების გადაუხდელობას. Our bill. ეს თელასის სარეკლამო რგოლი. გორი. Stalin's a local boy. სტალინი აქაურია, ქართულია. თბილისის სემინარიაში სწავლობდა. მერე ბოლშევიკებს დაუკავშირდა და მალე პარტიას სათავეში მოექცა. Unbelievable ბოლშევიკებს ორგანიზატორობის დიდი უნარი ჰქონდათ. მიზანს დაშინებით აღწევდნენ. საბჭოთა ხელისუფლება ხალხს დეტალებზე კონცენტრირებას აჩვევდა. ამასობაში კონცეფცია ყურადღების მიღმა რჩებოდა. ერების ერთმანეთისგან გათიშვა და დიდი მანქანის ერთ ჭანჭაკზე კონცენტრირება სოციალური კონტროლის საშუალებას წარმოადგენდა. ასეთი იყო საბჭოური წესი. ესენი თელასის უხუცესები არიან, დაახლოებით 60 წლისანი არიან. სტალინის გარდაცვალებისას გადატეხის ასაკში იყვნენ. თელასი მათ თვალწინ დაიშალა და გაბარტახდა. ახლა ეს ხალხი ამ კომპანიას ხელახლა ქმნის. 12 მაგისთვის საკმარისია მეთქი მაგას გეუბნები. It's enough 12 guys, it's enough for to do everything what you told me. Okay, why are you worried? მწუხართ რომ ხვალ ისინი უმუშევრები დარჩებიან? როცა მოვალეობები იცვლება, რაღაც ეჭვი ყოველთვის ჩნდება. Always we have some doubt in it. The problem here is not მთავარი ხალხის რაოდენობა კი არა, მენეჯმენტია. What's in the past is done. წარსულს მოეშვით. წარსული უკვე ჩაბარდა წარსულს და ყველაფერი გაკეთებულია. Talk about იფიქრეთ მომავალზე და იმაზე საით მიდიხართ. მე მინდა ახალგაზრდები, მინდა ახალი vision, new vision. ახლებული ხედვაა საჭირო. I want training მენეჯმენტის ცოდნაა საჭირო. for the future, you know? So შემდეგ კრებაზე 35 წლამდე ასაკის ადამიანები მოიყვანეთ. Less than 35 to this meeting. Every week იქნება. And let's really საქმე რომ ადგილიდან დავძრათ. this up, like let's for the future, you know? But at highest level, we don't კორპორაცია მიზნად მაქსიმალურ მოგებას არ ისახავს. Profit maximize. This was a very radical მკვდარი წერტილიდან დაძვრა და ცოტათი გაფართოება თამამი და კარგი ნაბიჯი იქნებოდა. With a bunch of crazy people. ბიზნესის შენარჩუნება და ზრდა მარტო მოგებას არ გულისხმობს. არც ინვესტიციების ამოღებას. AES AES-ი პირველი საერთაშორისო კომპანიაა, რომელშიც ვმუშაობ. რასაც ვაკეთებ, იმისი მჯერა. AES-ი ამის კარგ საშუალებას მაძლევს. კარგია, როცა ყველას პასუხისმგებლობა აკისრია. სიამოვნებს, როცა შენზე ბევრია დამოკიდებული. საქმეში შენი წვლილი შეგაქვს და გულით მუშაობ. შედეგებიც უკეთესია. ეს ხალხთან სიახლოვეს მოითხოვს. ეს მართვის ახალი დაცამული მეთოდია. აქეთ კი ისევ საბჭოთა კავშირია. მართვის ვერტიკალური სისტემით და კანონის უგულებელყოფით. მოგდას მოუტან შოუშებ სხვას. ბორშა. AES-ის ღირსებებია მობილურობა, სამართლიანობა, თანადგომა და შემოქმედება. მიკვირს როგორ შეიძლება ამ კომპანიას ეს თვისებები ერთდროულად ჰქონდეს. გვინდა ხალხი მოვეზიდოთ და საქმიანობაში საზოგადოებაც ჩავრთოთ. საქმის კეთების კაპიტალისტური წესი ვაჩვენოთ. ბევრ მომხმარებელს ეს არ მოსწონს. თავიდან მრიცხველის ჯიხურებს ამტვრებდნენ. გათიშულ აბონენტს თვითნებურად რთავდნენ, ზეთს საკუთარ საკეთებს ადებდნენ. აქ პანჯერა ჩაამტვრიეს. მრეცველს ლუქი ისე ახსნეს, რომ ვერც შეამჩნევთ. აგრესია მრეცველზე გადააქვთ. Maybe they just out of aggression smashed the meter. So here, აქ საკედია გაფუჭებული. 220 ვოლტს ეთამაშება. მიკარება და სიკვდილი ერთია. ამიტომ ჯიხურებს უამრავი საკედი აქვს. შავი ფერი შარვანი. სიკვდილის მიზეზი არ ვიცით. ეს ქვესადგური ძალიან საშიშია. გვინდა თბილისელები გავაფრთხილოთ. ამ ადგილებს არ გაეკანონ. უკვე 12 შენობა გავთიშეთ. აბონენტები მიხვდნენ, რომ მთელად ციდან ვიყავით. მოსახლეობის გარემოცვაში აღმოვჩნდით. ხმა არ ამოგვაღებინეს. მაგრამ საუბარი მაინც შედგა. ყველაფერი ჩვენ უკვე აი აქ ამოვიდა რა ყელში რა. ჯიხურები გადახილით დაკვთდა. დაზიანებული იყო. ჩუქი მაინც ყველას მივეცით. იმათ, ვისაც ფული არ ქონდა გადახდილი. გარდაბანი AES მტკვარი. საქართველოს ენერგოქსელისთვის ენერგიას AES მტკვარი გამოიმუშავებს. დენს საბითუმო ბაზარს ვაწვდით, რომელსაც AES მტკვარისთვის არც ერთი ლარი არ აქვს გადახდილი. თანხას ვითხოვთ, რომ ენერგია ისევ გამოვიმუშავოთ. AES გარდაბანი გაზზე მუშაობს. AES-მა უწყვეტი მომარაგებისთვის შეიძინა ენერგომწარმოებელი სადგურთან და სადისტრიბუციო კომპანიასთან ერთად. მოთხოვნის 75%-ს ჩვენ ვაკმაყოფილებთ. Up to 75% of all the electricity in Georgia in the wintertime. რამდენია სულ დავალიანება? How much is the debt? 22 million lari. 22 მილიონი. We want to generate ენერგია ადგილზე უნდა გამომუშავდეს. Georgia needs us to ამისათვის გაზია აუცილებელი. I need gas. ამისთვის ჩვენ გვჭირდება გაზი. And I cannot buy გაზის შემოსატანად კი ფულია საჭირო. This place needs ბევრია სამუშაო. Nobody's going to come მინდა ამ ენერგიაში ფული გადამიხადონ. რომ გაზის ყიდვა შევძლო. თუ ამ ზამთარს 24 საათიანი მომარაგება შევძლეთ, მაშინ არაფერი გვიჭირს. 2001 წლის ზამთარი. მუშუქობის გამო ამ გზაზე ცეცხლმოკიდებული ბარიკადები აღმართეს. ყველაზე საშინელი ზამთარი იყო. ზაფხულის გვალვების გამო ჰიდროსადგურებში წყლის დონე მინიმალური გახდა. ეიესთელასის ქალაქისთვის გამომუშავებულ ენერგიას ეროვნული სადისპეჩერო ცენტრი იმ დიდ ინდუსტრიულ კომპანიებს აწვდის, რომლებიც ფულს არ იხდიან და თბილისს სიბნელეში ტოვებენ. მთავრობას უნდა შეერცხვეს იმისი, რომ ერთი წარმოება მაინც ამუშავონ, რომ რაღაც ხალხს სტიმული ქონდეს, აი რაღაც არსებობს საქართველოში. ზამთარი გაუსაძლისია. უშუქოდ აზროვნებაც ჭირს. ამ დროს სათანადოდ მუშავაც არ შეგიძლია. საქმე გადაუხდელობაშიც არ არის. ამ ხალხს ფული გადახდელიც რომ ჰქონდეთ, დენი მაინც არ ექნებოდნათ, იმიტომ რომ თბილისში ენერგიის დეფიციტია. ელექტროენერგია დღეში 4-5 საათით მოგვეწოდება. დანარჩენი დრო სიბნელეში ვართ. რაღაც სიგიჟეა. გაიხედავ, თავი იტალიაში ან ესპანეთში გეგონება. ისეთი მანქანებით დადიან, ისეთი სახლები შენდება. აქ ფული არის. და ამ ფონზე კი ქალაქი ჩაბნელებულია. რა ხდება? ეიესთელასმა 30 მილიონ დოლარზე მეტი რეკონსტრუქციას მოახმარა. აქ ყველაფერი შევცვალეთ. ჩემი ოთახი მთლიანად გავხსენი. ხალხს უნდა ვეკონტაქტო. აქამდე თანამშრომლები სამ-ოთხ ოთახში იყვნენ შეღუჟულები. არადა გუნდური პრინციპით მუშაობაა საჭირო. სამსახურში სამი კვირის წინ მოვედი. უდიდესი საწარმოო რეგიონია. აქ გადაუხდელობის გამო თვეში 2 მილიონ დოლარს ვკარგავთ. So this is the $2 million a month loss team, right here. ხო, ოკეი, რა გვაქვს ხელფასის ფონდი, ვთქვათ, გადააგდეთ. მაგრამ იმასაც თუ ვერ გამოიყენებენ, ნუ რა თქმა უნდა მაშინ. ახლა შუქი გვაქვს. შარშან 7 საათის შემდეგ გვქონდა. ახლა 9-დან 12-მდე გვაქვს. Until 12. როცა შუქი არ არის, გიждები. როცა მოდის, იმაზე ნერვიულობ, რომ არ იცი როდის გამორთავენ. When they are going to shut it down. ამ პროგრამაზე მუშაობა რომ დაიწყო, ზეწოლამაც არ დააყოვნა. სახელმწიფომ და ბანდიტებმა ერთდროულად შეგვიტიეს. სიკვდილითაც დაგვიმუქრნენ. Factories and plants that don't pay. საწარმოები დენის ფულს არ იხდიან, იქ შუქი მაინც მუდმივადაა. Regularly. ამ საწარმოებს პრეზიდენტის ნათესავები ფლობენ. Relatives of president, and everyone knows that. ამას პრესაშიც წერენ, თუმცა არაფერი იცვლება. In the whole media. But yet, this is going on all the time. აზოტი. აზოტი დიდი ქიმიური საწარმოა. საბჭოთა დროსაც უდიდესი კომბინატი იყო. They received something like შარშან 6 მილიონ დოლარამდე ენერგია მოიხმარა. ფული კი არ გადამუხდია. ეს ენერგია ზამთარში მთელ თბილისს ერთი თვით მოამარაგებდა. თუ ენერგიას მოიხმარ, ფულსაც უნდა იხდიდე. გადაუხდელობის გამო მათ დენს არ უთიშავდნენ, რადგან მათ მფარველობდნენ. ჩვენი მცდელობითა და ხალხის ზეგავლენით ზოგიერთს დენის მოწოდება შეუწყდა, მაგრამ ეს მაინც არ არის გამარჯვება. In any power system anywhere in the world, the national მთელ მსოფლიოში სისტემის მნიშვნელოვანი ნაწილი ეროვნული სადისპეჩერო ცენტრია. ყველა ადგილობრივი სადისპეჩერო და ტრანსფორმატორები ამ სადისპეჩეროს ექვემდებარება. საქართველოში ეს სისტემა მოშლილია. ამ სისტემაში მეკრთამეობა და კორუფციაა. ვისაც ჩართვა ევალება, დაბალი ხელფასები აქვთ. თუ ოთხი ფიდერიდან მხოლოდ ერთს უნდა მიაწოდონ, იმას აწვდიან, ვინც მეტი გადაიხადა. What are you going to do? You know? აი ასე მუშაობს სისტემა. ამ ხალხის დადანაშაულება ძნელია. I had talks with the representatives of the ministry and they said the სამინისტროში მეთხრეს, რომ პრეზიდენტი მინისტრს იმის მიხედვით ნიშნავს, ვინც მის ნათესავებს მეტ უფასო ენერგიას მიაწვდის. Criteria for a person to be appointed as minister in Georgia. The ministry in სამინისტრო თეორიულად პოლიტიკას ემსახურება. ჩემთვის პოლიტიკა არ ნიშნავს ამა თუ იმ მოხმარებლის ჩართვის ბრძანების გაცემას. მე არ ვამბობ მოსახლეობაზე, პორტმა უნდა მიიღოს ელექტროენერგია, ბატონო რა. მაკონტროლებელი ფუნქცია ჩვენ არა გვაქვს დისპეჩერიზაციის, მე მინდა ცალსახად უპასუხო საქართველოს კანონმდებლობით. ნაციონალური დისპეჩერიზაციის კონტროლი მთლიანად არის საბითუმო ბაზრის განკარგვებს ასრულებს. მე ამას ვაკონტროლებ ბუნებრივია, მაგრამ მათ ჰქონდათ ეს ჰქონდა პირდაპირ ხელშეკრულება დაცდებული დისპეჩერიზაციასთან. ჟავზე საათიანი გრაფიკი. და დაახლოებით რამდენ ხანში გამოსწორდება მდგომარეობა და როდის იქნება 24 საათიანი გრაფიკი? დაახლოებით დღეში მოსალოდნელია. პატივისცემულო ტელემაყურებლებო, თუ ვინმემ რამე გაიგეთ. საუკეთესოები სამინისტროში არ მუშაობენ. მინისტრი იღებს გადაწყვეტილებებს და ამისთვის კომპენსაციაც აქვს. იმას აკეთებს, რაც სასარგებლოა. What is your salary? რა გაქვთ ხელფასი? განსხვავებული ეს არისო რა ვქია. ძალიან პატარა, 150 ლარი. And these guys have significant power. ამ ხალხს დიდი გავლენა აქვს. The state is vast. უხელფასო მინისტრის პოსტი სახელმწიფოს ძვირი უჯდება. Far, far outweighs ზარალი ყველანაირ ხელფასს აღემატება. And his key officials. როცა გადასახადების 50%-ს ავკრებთ, მაშინ შევიჯრივი, მაგრამ მგონი უბრალოდ გრძელი თმის დარება უნდა. That dispatch center's in charge of the სადისპეჩერო ცენტრის საეჭვო გადაწყვეტილებების გამო აქ დიდ ფულზე და თბილისში ელექტროენერგიის მიწოდებაზეა ლაპარაკი. And the power supply to Tbilisi. What happens is the power აქ გიხსნით რა ხდება. the transmission lines, the ენერგია გადამცემი ხაზები ქვესადგურებში შემოდის და ძალოვან ტრანსფორმატორში ხვდება. High voltage, in აქ this case 35000 ვოლტი 6000 ვოლტად გარდაიქმნება. to 6000 volts. And these ეს ფიდერები 6000 ვოლტის სამთველებია. So there may be 5000 ამ ფიდერზე 5000 მომხმარებელია. So that's a ეს ძალოვანი ჩამრთველია. This is the Chinese ეს ჩინეთის საელჩოს ფიდერია. This is for the Philharmonic. ეს ფილარმონიის, My feeder. ეს ჩემი სახლის ფიდერია. My house. This is the TV tower. ეს ტელეანძის. This is for the ეს კი ცენტრში მიმდებარე სამთავრობო შენობების, ესეც მეტროს ფიდერია. What happens is that they get სადისპეჩერო ცენტრიდან რეგავენ, ეს ჩართეთ, ეს გამორთეთო. ჩვენ ვფრიშავთ და შუქიც მიდის. There's no power. გინდათ ჩვენი გენერატორი გაჩვენოთ. როცა შუქს გვითიშავენ, ან გენერატორს ვრთავთ, ან ვიძინებთ. Or just sleep. რაც დენი არ არის, შუქნიშნებიც არ მუშაობს. ლიფტის გამო ყველა ცდილობს ბინა ქვედა სართულებზე იყიდოს. Nightmare happened. ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი კოშმარი იყო, როცა ლიფტში გავიჯედე. The third and the fourth floors. My bathroom's got no windows. ჩემს სააბაზანოს ფანჯრები არ აქვს. გაპარსვა სანთლის შუქზე მითევს და Somehow you are. სახეს ვიჭრი. ბედნიერი ხარ რომ შუქი მოდის, მაგრამ იბრძანს რომ ქრება. The power goes off. It's quite a challenging time. საკმაოდ საინტერესო და დრამატულ დროში ვცხოვრობთ, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ცხოვრებით არ ვტკბებით. To be ქართველი უსრულის პირას რომ იდგეს, You have to enjoy life ცხოვრებით even მაინც when you are დატკბება. on the edge of disaster. გუდაური. The Caucasus კავკასიის მთებში დიდი და ხანგრძლივი თოვლი იცის. Deep snow. Gudauri was built ახლა გუდაურში ვართ. as a helicopter skiing resort. ავსტრიელებმა აქ 1880-იან წლებში სამთო სათხილამურო კომპლექსი ააშენეს. Sort of raise foreign exchange. Worked in Georgia, Turkey and Azerbaijan. საქართველოში, თურქეთსა და აზერბაიჯანში One in მივმუშავე. Azerbaijan and three in Georgia. არჩევნებზე დამკვირვებელი ვიყავი. ყველაზე დიდი საზრუნავი არა პრეზიდენტ შევარდნაძის ოპონირება, არამედ ხმების სამართლიანად მოგროვება იყო. დილის 10 საათზე უკვე 90%-იანი შედეგები ჰქონდათ. მინახავს წინასწარ გატენილი საარჩევნო ყუთები და ერთი და იგივე ადამიანის მიერ ჩაყრილი ბიულეტენები. ამომრჩევლების ნაცვლად კომისიის წევრთა ხელმოწერები. ახლა მთავარია ხალხი დარაზმო და ცვლილებები მოითხოვა. That's where the work needs to be done. თბილისი 1991 წელი. ედუარდ შევარდნაძე საქართველოს კომუნისტურ პარტიას ედგა სათავეში. ვიდრე 1985 წელს მოსკოვში არ გადაიყვანეს, სადაც გორბაჩოვის დროს საგარეო საქმეთა მინისტრად მუშაობდა. Компромиссов быть не может. 1992 წელს შევარდნაძის ხელისუფლებაში მოbrunებას წინ უძღოდა არეულობები. ზვიად გამსახურდია საქართველოს პირველ დემოკრატიულ პრეზიდენტად 1991 წელს აირჩიეს, 1992 წელს გადააყენეს და 1993 წელს მოკლეს. ყველა სატელეფონო ხაზი ამ შენობაში გადაჭრილია. რაიმე დახმარებას ელოდებით? არა. სამოქალაქო ომი 1991-92 წლები. აქეთ არ მოუშინო ბიჭო. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საშინელი ამბები დატრიალდა. ქვეყნის სამი ნაწილი მოკვეთილია. მაფიოზურმა დაჯგუფებებმა ზვიად გამსახურდია მოიცილეს და შევარდნაძე დააბრუნეს. ზვიად გამსახურდიას გამო მას ახლა ბევრი მტერი ყავს. 1995 წელი. ამას წინათ მასზე თავდასხმა მოხდა. 1998 წელი. They had a hit squad with a number of ჭურვი ააფეთქეს. ტერაქტს ხალხიც შეეწირა. თვითონ დაძავშნულ მერსედესში იჯდა, ამიტომ მანქანაში არავინ დაზიანებულა. Georgia's history პოსტსაბჭოთა ქვეყნებს შორის maybe the most dramatic საქართველოს ყველაზე დრამატული ბედი ერგო. თბილისის ცენტრში კვლავ საპროტესტო დემონსტრაციებია. ქუჩაში საბურავები იწვის და ზოგან უკვე ბარიკადებიც კი აღმართეს. ერთადერთი რის პირობასაც ენერგეტიკის სამინისტრო იძლევა, ღამე თბილისში შუქი არ იქნება. სამაგეროდ არავინ იცის იქნება თუ არა დენი დღისით. პასუხისმგებელი კი ისევ არ ჩანს. სამინისტრო ხელს თელასისაკენ იშვებს. თელასი სამინისტროსა და დისპეჩერიზაციისკენ. მათ არ სჭირდებათ განხილვები, მათ არ სჭირდებათ ბრძოლა უწყებებს შორის და ინვესტორებსა და უწყებებს შორის ბრძოლებიც არაფერში არ ადგებათ. ვინ არის გარანტი იმის, რომ დღეს შეპირებული, დღეს გამოცხადებული გრაფიკი დილის 7 საათიდან ღამის People want to know why. ხალხს სურს იცოდეს რა ხდება, რატომ არ არის დენი. მათ ვხვდებით და სიტუაციას ვუხსნით, ეს შეხვედრები ჩვენზეც ახდენს გავლენას. საპროტესტო დემონსტრაცია, თებერვალი 2001 წელი. I'm a bit nervous because you can get lynched. ხალხის მასი ძალიან მეშინია. Can't control the mob. ჩვენ კონტროლა არა გვაქვს. ჩვენ გადავიხდი, შუქი არ მოდის. მაშინ წავიდეთ დავანგრიოთ ყველაფერი რა. თუ კონტროლის ქვეშ არ არის, ფულს შენ გაძლევ, კონტროლის ქვეშ არის. ეგ როგორ იმ სოჭიკებს წერაქვით აი ესე ხის ტარიანი წერაქვით ჩაამტვრევენ. ძმო, აქამდე არის რა, გადავიხდი. შუქი მიდის სხვაგან და არ იხდიან, არ იხდიან. იქნებ დაგვეხმაროთ. იქნებ თქვენ დაგვეხმაროთ. რა გინდათ? Please help us. Go to the minister of ენერგეტიკის მინისტრს ვუთხარი, დენი იქ მიაწოდონ, სადაც ფულს იხდიან. შენ იყიდულობ ხო? კი, და რატო არ ეწვევენ? მართალი ხარ. სად არის ეს შუქი? სად არის? სად არის? სად არის რა? In Mtskheta there's power მცხეთაში უწყვეტად არის ელექტროენერგია, იმიტომ რომ პრეზიდენტის ოჯახის წევრი იქ სახლს იშენებს. სადისპეჩერო ცენტრს წერილობითი ბრძანება მიუვიდა. რეგიონალური ჩინოვნიკი შუქის ჩართვას მაიძულებდა. I said this is part of the reason because ავუხსენი, რომ უშუქობის მიზეზი სადისპეჩერო ცენტრზეც არის ზეწოლა. So tell everybody. შევთავაზე ეს ხალხისთვის ეთქვა. მან მიპასუხა, ეს რომ თქვა, მომკლავენ. You will see how I will be killed. We're foreigners. უცხოელებს მეტი გასაქანი და უფლება გვაქვს. არა ვიცი, ისა გზაზე ვარ, ისა ახსენე ჩუქი არ არის რა. მივდივარ საკენერგოში ნახოთ ეხლა თუ არის ვინმე თუ რა ვიცი. საქენერგო საბჭოთა სახელმწიფო სტრუქტურა იყო. მომარაგების საკითხს ის წყვეტდა. ბოლო 10 წლეულში ფუნქციები დანაწილდა. საქენერგო ნაციონალური სადისპეჩერო ცენტრი. Oh Mike, yeah, which door? მაიკ, რომელი კარიდან შემოდიხარ? გამარჯობა. მადლობთ. მაგრამ ჩემი აბონენტი რა თქვა მე ჩემი აბონენტებისთვის მაგალითად ისინი ავლაბარ სოდვა ჰახი. სად მიდის ეს შუქი მერე? თბილისში სად მიდის? არ მიდის თბილისში. ეს მოდის ქალაქში ახლა? ეს რუსთავის წყალმომარაგებაა. და გადიხდიან ისინი? რუსთავის წყალს ფულს არ იხდის. No, they don't pay anything. არ იხდიან. ეს რკინიგზაა. და იხდიან ისინი? რკინიგზა როგორ იხდის, მე მგონი ძალიან ცუდად. აზოტი. აზოტი არის იხდის 100% აზოტი? არაფერს არ იხდის. Nothing. აზოტი არაფერს არ იხდის. მაგას და 16 მიიხდის. აზოტს ახლა მიეწოდება ენერგია. აზოტი არის ჩართული ახლა, ხო? აზოტი ჩართულია. It's ჩართულია, yeah, it's turned on right now აზოტი. Who controls dispatch? ვის აკონტროლებს დისპაჩერიზაცია აქ დისპეჩერი ჩვენ უყურებთ კონტროლი კია, მაგრამ პოლიტიკური ნება ჩვენი არ They're under political control, yeah. ეს არის მთავრობის საკითხი, მინისტრის საკითხი. The government's, ეს არის მინისტრის საკითხი. Yeah, David, how დავით, როგორ ხარ? აზოტი ისევ ჩაერთო? Yeah. მხოლოდ ერთი კვირის აქვთ გადახდილი ერთი წლის განმავლობაში. Paying anything all year. Well, why has it been მერე რატომ ჩაერთეთ დენი? წინა წლის 16 მილიონი ლარის დავალინება აქვთ. From last year. Thanks. მადლობ. ნახვამდის. You don't take it. 18 თვე ენერგიას უფასოდ იღებთ. როცა ფულის გადახდის დრო გადის, ენერგიის ხარისხს იწვნებთ და სასამართლოში გადმიხართ. You know? It's just a სიცხულია. I think this AES, this American ჩვენი ენერგოსისტემის ტრაგიკულ მდგომარეობაზე AES-ი ინფორმირებული არ იყო. The Georgian electric grid or electric supply. Everyone understands that they საქმე ერთ დღეში თუნდაც ერთ წელიწადში არ კეთდება. Done in one day or one year even. 2001 წლის ზაფხული. AES კორპორაციის მთავარი ღირსებებია: მობილურობა, სამართლიანობა, თანადგომა და შემოქმედება. შეერთებული შტატების უშიშროების კომისიამ AES-ის ინვესტიციას რისკის ფაქტორი უწოდა. არლინგტონი, ვირჯინია, AES-ის სათავო ოფისი. როგორი უნდა იყოს საერთაშორისო კორპორაცია? რა მიზნები უნდა ჰქონდეს? ძალაუფლებისკენ ტოლვა, კონტროლის სურვილი, სექსზე და ფულზე მიმზიდველია. More seductive than money. ამ ამბიციებზე უარი ვთქვით. ხელმძღვანელებს ვთხოვეთ დაეთმოთ უფლებების დიდი ნაწილი. ინიციატივა წავახალისეთ. So that as many individuals in the organization can experience the joy and the excitement დამოუკიდებლად უნდა ემოქმედათ. from being free to make decisions themselves. მეტი ინტერესი რომ გაჩენილიყო. The most fun workplace ever. Dennis is definitely the man. He's a thinker, you know. თბილისი 2002 წელი. დენისი მოაზროვნე პიროვნებაა. ის ვაშინგტონის შტატში ერთ უბრალო ოჯახში დაიბადა. მისი ოთხი ძმა მღვდელია. დენისიც ქადაგებს, ოღონდ თავის საქმიანობაზე. რა არის მთავარი ბიზნესში? გადაწყვეტილების მიღება. AES-ში გადაწყვეტილებებს უფროსების ჩარევის გარეშე ვიღებთ. AES-ში გვირჩევნია გადაწყვეტილება იმან მიიღოს, ვინც მერე ამაზე პასუხს აგებს. შევარდნაძეს მე მგონი უნდა რომ ეს საქმე გამოვიდეს. ხანგრძლივი და რთული გზაა. არ გვეგონა თუ საქმე ასე რთულად წავიდოდა და პროცესი გაიწელებოდა. გამარჯვებისთვის ყველა რესურსს გამოვიყენებთ. მიზანი უკვე დასახულია. სიძნელე ეს უნდა გავუძლოთ. არის თქმულება. ღმერთმა ადამიანებს მიწები დაურიგა. ყველა ერი მოვიდა მიწის მისაღებად. ქართველებს კი დააგვიანდათ ნადიმის გამო. And they were late. So there ყველა was მიწა no land განაწილებული left for დახვდათ. them. And then Santa Maria said მაშინ that წმინდა let მარიამმა them give my ქართველებს land. საკუთარი So მიწა she დაუთმო. gave us her land. So that's why this სწორედ ამიტომ ეძახიან ამ მიწას განსაკუთრებულს. That's the story. Very, very good ზაფხულში საქართველოს ელექტროენერგია არ აკლია. And everyone's kind of happy. არაჩვეულებრივი კლიმატია. მთაში თოვლი დნება და წყალი მოჩქერს. სადგურები უამრავ ენერგიას გამოიმუშავებენ. ქვეყანაში ჭარბი ენერგიაა. მაიკ სკოული სტამბოლის სოფელში გადაიყვანეს. He was doing something like მაისში ფულის ამოღებას 70%-ს აჭარბებდა. Across the whole region. It's really got his მე მგონი საქმე აეწყო. I think we're ბოლო 6 თვის შედეგი ასეთია. this thing working properly. თბილისი, ისნის რაიონი. I think it just takes time. ვფიქრობ, დროა საჭირო. უკვე გვაქვს შედეგები. We got 85%. მაისში 85%-მდე ამოვიღეთ, მაგრამ გათეშვები გვქონდა. ადრე 49%-ზე მეტს ვერ ვიღებდით. That's hopeful that despite people's problems, they really want to make ხალხი ცდილობს ხელი შეგვიწყოს. want to contribute to something. You know, the street fighting of the first 2 years. შედეგს ორი წლის შემდეგ მივაღწიეთ. but much less intensity. We're starting to do things now that we've been stuck on for 2 years, but now those things are starting to move very quickly. It's very interesting. მუშაობაც აეწყო, თუმცა ქვეყანა ჯერ კიდევ ვერ დალაგდა. As the country is not, unfortunately. AES is no separate AES-ი გადასახადს რომ კრებს, ეს არ ნიშნავს, რომ პრობლემები აღარ გვაქვს. საქართველოში ცხოვრება თავქე მიექანება, ვინც ასეთი ცხოვრების სიკეთით სარგებლობს, აქვს კარიერა და ფული. Social life, everything. 2002 წლის გაზაფხულისთვის AES-მა საქართველოში 190 მილიონი დოლარი დახარჯა. პირველი ვიზიტის შემდეგ ბევრი რამ მოხდა. ინვესტიციის მიუხედავად ამოღება ნულოვანია. ასე ვერ გაგრძელდება. ხალხის დახმარებით მომდევნო წელს საქმე უნდა გამოსწორდეს. საქართველო დანახვისთანავე შემიყვარდა. კომპანია და ჩემი ხელისუფლება ძლივს დავარწმუნე AES-ის აქ დარჩენაში. იმის გათვალისწინებით, კომპანიაში პროგრესი ჯერ არ ეგრძნობა. მაგრამ ჯერ რამდენიმე კვირაში აქციონერთა მოთხოვნით დენის ბაკი AES-ის პრეზიდენტობიდან გადადგა. 2013 წლის აგვისტოში AES-მა თელასი რუსულ კომპანია RAO AS მიყიდა. RAO AS-ი სახელმწიფო კომპანიაა. ამით ქართული ენერგოსისტემის თითქმის მთელი მარაგი რუსული ინტერესის კონტროლის ქვეშ ექცევა. When you see that სიტუაცია სულ უფრო მძიმდება. getting worse and worse, what is the basis რის იმედი უნდა გქონდეს? having any hope? ჩვენი ცხოვრება კომუნიზმის აღსასრულმა და კორუფციამ შეიწირა. End of communism and corruption. ჩვენი მომავალი ჩვენსავე ხელშია. In our hands, so the new generation ახალი თაობა ყველაფერს გამოასწორებს. everything. მე ოპტიმისტი ვარ. We tried. It's all you can do. ჩვენ isn't it? ვეცადეთ. Try your best. უამრავი We've ხალხი really tried, დავასაქმეთ. and there's a lot of people working, you know. I've never been არასდროს ჩაბმულ ვარ ასეთ საქმეში. my whole life. I mean, it's something else. მორჩაო ვერასდროს იტყვი. მე მოვალ სახლში, არ არის შუქი ქალაქში, არ არის შუქი ჩემთან სახლში. აღარ ამჯერად თელასი, აღარ ამჯერა საკენერგო. მნერა ცივა, ჩემი ფილმი არ დამტარდა. მინდა დიშოქი, მინდა ატომიური შუქი, მინდა შუქი, მინდა შუქი. შუქი.